ორ უცნობიანი გატოლება. რას შეიძლება გვეუბნებოდეს? ორი უცნობი, როცა არის გატოლებაში, კი ბატონო. ჩვენ აქამდე ვსწავლობდით გატოლებებს, სადაც იყო ერთი უცნობი, მაგალითად, აქ არის ერთი უცნობი x-ი, ამიტომ ეს არის ერთ უცნობიანი გატოლება. Y + x-ი უდრის 3. განსხვავებას მივხვდით თუ არა? აქ არის ერთი უცნობი, აქ არის ორი უცნობი. აქედან უბრალოდ გვჭირდება, რომ გამოვსახოთ ან y, ან x. შენი შედგენილი გატოლებაა y, რას უდრის? 3-ს გამოვაგროვ x. როგორ ვხსნით ასეთ გატოლებებს? ჩასმის ხერხით ანაში აქვს მნიშვნელობა 0x-ის ნაცვლად, რათაში აქვს 1-ის მნიშვნელობა. წრფივ ორ უცნობიანი გატოლების ამონახსნი ეწოდება ისეთ x და y წყვილს, რომლის ჩასმის შემდეგ განტოლება არის სამართლიანი. ჩვენ ეს ყველაფერი შეგვიძლია თუ არა ვნახოთ გრაფიკულად? პირველ რიგ წერტილი გვაქვს x 0-ზე და y 3-ზე.